მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ვინ შეძლებს დედამიწასთან ერთად გადასვლას მეხუთე განზომილებაში? ამ პლანეტარული ტრანსფორმაციის ეპოქაში დედამიწა ღრმად არის ჩართული ცნობიერების ამაღლებისა და სულიერი აღზევების პროცესში. იგი თავადაც გადადის მეხუთე განზომილებაში. სიყვარულის, ერთობის, სიწმინდისა და სინათლის სივრცეში, სადაც დრო და მატერია იცვლიან ფორმას და ენერგია ქმნის რეალობას. ვინ იქნება მზად ამ გადასვლისთვის? 5D განზომილებაში დედამიწასთან ერთად გადავლენ ის ადამიანები, ვინც ღრმად აცნობიერებენ საკუთარ შინაგან სამყაროს და ცნობიერების მიზანს. ვინც დატოვებს ძველ შაბლონებს, შიშს, ეგოს, დუალობას, ძალადობას, მსხვერპლის როლს და აირჩევს უპირობო სიყვარულს, სიმშვიდეს, პატიებას და თანაგრძნობას. ეს სულიერი არსებები გახსნიან გულს, გაიხსენებენ საკუთარ უმაღლეს ბუნებას და გაერთიანდებიან მაღალ კოსმიურ სიხშირეებთან. რა ელოდება მათ, ვინც ვერ გადადის მეხუთე განზომილებაში? ეს არ ნიშნავს წარუმატებლობას. ყველა სული განვითარების უნიკალურ გზას გადის. ვინც ჯერ კიდევ მზად არ არის დატოვოს 3D სამყაროს გაკვეთილები, გააგრძელებს სულიერ ზრდას სხვა სამგანზომილებიან პლანეტებზე. ისეთ გარემოში, რომელიც მათ გამოცდილებას და გაკვეთილებს შეესაბამება. იქ მათ საშუალება მიეცემათ, რომ განაგრძონ სწავლა ისევ დუალურ სამყაროში იმპულსების, არჩევნებისა და მიზეზშედეგობრიობის კანონების საფუძველზე მანამ, სანამ მზად არ იქნებიან გააღვიძონ საკუთარი შინაგანი სინათლე და დაუბრუნდნენ ერთობის განზომილებას. სიყვარული არ განიკითხავს და გზებიც მრავალფეროვანია. ზოგი სწრაფად მიიწევს სინათლისკენ, ზოგი კი ნელ-ნელა და ფრთხილად. მაგრამ ყველა გზა საბოლოოდ ერთიანდება ნათელ და სიყვარულით სავსე წყაროსთან, უნივერსალურ გონთან, ანუ შემოქმედთან. შენ თვითონ ირჩევ, რომელი რეალობა გსურს. სწორედ ახლაა დრო გახდე სინათლის მატარებელი, შეინარჩუნო მაღალი ვიბრაცია, მოახდინო უპირობო სიყვარულის ტრანსლირება სამყაროში და შეგნებულად აირჩიო განზომილებათა გზაჯვარედინზე ის მიმართულება, რომელიც შენს სულიერ გამოძახილს შეესაბამება. ახლა გთავაზობთ მცირე მედიტაციას. გადასვლა მეხუთე განზომილებაში. მოეწყვე წყნარ და მყუდრო ადგილას. დაჯექი კომფორტულად. დახუჭე თვალები. ღრმად ჩაისუნთქე ცხვირით და ნელა ამოისუნთქე პირით. გრძნობ, როგორ ეშვები შენ სხეულში. ყველანაირი ფიქრი ქრება შენ სხეულში გაბრწყინებული სინათლის ოკეანეში. ყურადღება მიაქციე სუნთქვას. ყოველი ჩასუნთქვით იღებ იასამნისფერ ენერგიას, სულიერ სიწმინდეს და ყოველი ამოსუნთქვით უშვებ ყველაფერს, რაც უკვე აღარ გემსახურება, ტკივილს, შიშს, დაძაბულობას, ეჭვს და ყველა დესტრუქციულ პროგრამას. გააგრძელე ეს ციკლი და იგრძენი თუ როგორ მსუბუქდები. გაიხსენე, რომ დედამიწა ცოცხალი არსებაა და შენ მისი ნაწილი ხარ. წარმოიდგინე, როგორ ჩადის შენი ენერგია ღრმად დედამიწის გულში, იქ სადაც ბრწყინავს სუფთა კრისტალური სინათლე, 5D ბირთვი. იგრძენი ამ სინათლესთან კავშირი. წარმოიდგინე ის შემოდის შენში და გავსებს სიყვარულის, ერთობისა და ახალი დროის ვიბრაციებით. ახლა გაიმეორე ჩუმად გულში შემდეგი სიტყვები. მე ვირჩევ გადავიდე მეხუთე განზომილებაში. ვუშვებ ძველს სიყვარულით, ვიღებ ახალ რეალობას სიმშვიდითა და მადლიერებით. მე ვარ სინათლის არსება, მე ვარ სიყვარული. ახლა გრძნობ, როგორ გეხვევა ოქროსფერ იასამნისფერი სვეტი. ეს შენ ხარ, შენი გაღვიძებული სული 5D ვიბრაციაში. დატოვე ეს ენერგია გულში. ეს უკვე შენი სახლია. დასასრულს ნელ-ნელა დაბრუნდი სხეულში. გაამახვილე ყურადღება ხელებზე, ფეხებზე, სხეულის სიმძიმეზე და ბოლოს ღიმილით გაახილე თვალები. შენ უკვე ხარ 5D რეალობაში. ძვირფასებო, თქვენ შეგიძლიათ ეს მედიტაცია გაამრავალფეროვნოთ თქვენი ვიზუალიზაციითა და უსაზღვრო ფანტაზიის მეშვეობით. გისურვებთ ბედნიერ და კომფორტულ ტრანსფორმაციას სიყვარულით, სინათლითა და მადლიერებით თქვენი მუდმივი თანამგზავრი. ჩემო ძვირფასებო, გთხოვთ გამოიწეროთ არხი, მოიწონოთ ვიდეო და გააზიაროთ. მოდით ერთად გავავრცელოთ სინათლე და სიყვარული ჩვენს უსაყვარლეს პლანეტაზე. გისურვებთ წარმატებას და უსაზღვრო ბედნიერებას. დიდი მადლობა.